სვანეთში ტრადიციული დღესასწაული ლამპრობა აღნიშნეს. დილის 6 საათზე ყველა ოჯახიდან უხუცესები ახალგაზრდებთან ერთად ლამპრებით ხელში სპეციალურად შერჩეულ რამდენიმე ადგილას შეიკრიბნენ. ლამპრობის დღესასწაული აღდგომამდე 10 კვირით ადრე აღინიშნება. ამ დროს ყველა ოჯახში ტრადიციული კვერები წყვება. სწორედ ტრადიციების მიხედვით სვანები განთიად წმინდა გიორგის საგალობლებით ხვდებიან. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული სვანეთისთვის და სვანებისთვის. ვულოცავ ყველა სვანს, ყველა ვაჟკაცს დღევანდელ დღესასწაულს. ბოლო პერიოდში ნაკრის თემში განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორიც არის საბავშვო ბაღის მშენებლობა, სპორტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა.